საქართველოს ხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 15 საკითხი განიხილეს. დამტკიცდა ბათუმის 2024 წლის ბიუჯეტში ცვლილებები, რომლის თანახმად მთავარი ფინანსური დოკუმენტი 68 მილიონი ლარით გაიზარდა და 450 მილიონი ლარი შეადგინა. გაზრდილი თანხები ძირითადად ინფრასტრუქტურის, ჯანდაცვის, განათლების, კულტურის, ახალგაზრდობისა და სპორტის მიმართულებით გადანაწილდა. Бюджетის ზრდა გვაქვს 68 მილიონით, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიუჯეტის ხარჯული ნაწილი იქნება 450 მილიონი ლარი. Როგორც ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით იზრდება ბიუჯეტი, ასევე იზრდება სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით, იზრდება განათლების, კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის მიმართულებით, ყველა პარამეტრით და ყველა იმ ასე ვთქვათ, გამოწვევას, რასაც ამ ეტაპისათვის ხალხს ჰქონდა, პასუხობს აღნიშნული ბიუჯეტი და მისი ასიგნებები. მნიშვნელოვანია ჩავშალოთ დეტალებში, რომ 66 მილიონზე მეტი იზრდება ინფრასტრუქტურა, ძალიან მნიშვნელოვანი ახალი პროექტები ხორციელდება, როგორც საგზაო ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, ასევე ბაღების მშენებლობა, ასევე როგორც ასე ვთქვათ, კომუნალური ინფრასტრუქტურების, ლიფტების მონტაჟის ნაწილი, ასევე სტიქიის შედეგად დაზიანებული ობიექტები, ასევე სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით ბიუჯეტი გაიზარდა 1.2 მილიონი ლარით.